დღეს მოვამზადოთ ევას სპეცკუბი. ევას მშობლებმა მითხრეს, რომ მისი საყვარელი ფერები ყვითელი და პასტელური სტაფილოს ფერია. ამიტომ ეს ბოქსი იქნება ყველაზე თბილი, მზიანი და პოზიტიური ენერგიით სავსე. მის ყუთში მოვათავსეთ ერთი დღიური, ასევე იუნიკორნის ჩანთა, დასაკრავი ფრჩხილები, პენალი, რომელშიც ჩავდეთ კალამი, სათლელი და საშლელი, ასევე წიგნის სანიშნები, ასეთი წებოვანი ფურცლები, ფერადი სტიკერები, საფულე, ასევე თმის წკაპები, რომელსაც დავუმატეთ ორი ლამაზი თმის რეზინი, ასევე საათი და სათვალე. ევას ფერადი ბოქსი მზად არის. ეს საკანცელარიო ნივთები და ჯადოსნური წვრილმანები ევას ყოველდღიურობას გააფერადებს. თუ თქვენც გსურთ, შევკვეთეთ ახლავე მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით.